მოგესალმებით ადუღებული თბილისიდან. მე არ ვიცი. ყველაფერი დუღს და გადმოდის. ძალიან ცხელა. გადავწყვიტე დღეს ცოტა თავისუფალი დღე მქონდა და გადავწყვიტე რომ მანქანა წამეღო გასარეცხად, იმიტომ რომ რომაში მოწყეს 1-2 დღე არ გამრეცხე. რამდენი ვიყვანე სამრეცხაოში, იმდენი არ დამიხო. ხოდემ რა უნდა მეკეთებინა სამრეცხაოს და შევიღეთე კარფორში და თან ვთქვი რომ ანუ არაფერს აყიდი თქო. ისე თქო. ხოდა ისე გამომივიდა ასე. რა ვიყიდეთ? რა ვიყიდეთ არა. რა შემოგვიყიდა? როცა მატრაკვეცა ხა რა შემოგიყიდება? მანქანის გასარეცხად წასულს. ეს არის ეს ვიდეო. ქართული მოცვის ამბავი მოგეხსენებათ, რაც ძალიან მახარებს და მისმა ფასმა ჩამოიწია კარფურში საერთოდ 8-19, ანუ 9 ლარი გაქვს ფასდათმობაში. და აი ამდენი მოცვი ვიყიდე 4 ლარი და 67 კაპიკად. ასეთ ცხელ დღეებში ჩემთვის გამაგრილებელი სასმელი, მაგაზიან სასმელს არ ვსვავ. არ მეყვარს, ვერ მოვიხმარ. წყალი არის ლიმონი. შესაბამისად, დამცალი ლიმონი ლარი და 35 კაპიკად მოხდა. რა ხან ხაჭოს მოჭკატები ნიკოლოზმა? კარგად ჭამა, ესე ვიცხო, მაგრამ რაღაცაზე აპყდები, ვაკეთებ, მე შევაზიზღებ. მე ბიძახი რატო არ ჭამს, ხო ჭამდა? ხოთა ასე. ხაჭო ეს არის 3-5%-იანი ერთის ლაბორატორია, არ ვიცი ვისი გოგოა. 432 გრამი, 8 ლარი და 60 თეთრი. მაგრამ მე მგონი ასე ჯობია რომ ვიყიდო, თუ ისე ვიყიდო, ფასდათმობაში ვეღარ გავიგე. იმაში რამდენს ვაძლევ? 200 გრამში 3 ლარს. არ ვიცი, გავსინჯოთ. მატრაკვეცა რო ხარ და რო იცი აისბერგი სად იყიდება, რომელიც ძალიან კარგია სახრაშუნად და სნეკად. საღამოს როცა ქშირა და პირიქით მოცუნება და არ იცი რა უნდა აცმოცუნო, პურს არ ამყიდულებ საერთოდ. იმიტომ რომ შარგლებმა მომიჭირა, დედის ერთა შარგლებმა და სხარები დაუნდა დავიკლოთ ცოტა მაინც რომ შარმელი შევიკრა და შეკრო მდგომარეობაში შეძლო დაჯდომა. ეს ერთი ცალი აისბერგი ეგდოდა, ვიცი რომ ფრესკოში იყიდება აისბერგი, ხშირად ყედულობ ხოლმე და არ ღირს ძვირი. 4 ლარი, 5 ლარი ამხელ აისბერგში და 6 ლარი მივეცი ამაში. რატო კარფური? წარმოებულია საქართველოში. დიდხანს მოყვნი საკმაოდ, თუ კიდევთან ერთად ხაშუნისთვის არის. სეთი იყო ფასდათმობაში და გამახსენდა. გამინაცდა გონება ამ სიცხეში და მე ვხვდი რომ ჭირდებოდა უკვე ინება. კლება ცხიმის ხარჯზე ყველაზე კარგი კლებაო, წერე ნიანვარ ექსპერტი. სხვებს ვეკითხები ხოლმე და პასუხი არ მომწონს, იმიტომ რომ არავინ არ გეუბნება როგორ გახდა. უბრალოდ უნდა ამოიგერო პირი და არ ჭამო. სამი და რაღაც ხდება და მომეწონა ფასმა მიმიდა. კარფურში ისე ვერ აუდგენ ხოლმე გვერდს, თუ არ ის ეს პროდუქტი რომ არ ვიყიდო. ეს არის ორაგულის თავი თავისი ხერხემლით და ტაში დუშით მოისუნი მიუვიდა. 12.90 ღირს კილო და 10.97 ცარი. ძალიან მიყვარს. მოისანე ყეჯიფლები გაუღეზიან და სოია соуსი მიყვარს.
უბრალოდ როცა ბოსტნეული და ბრინჯი გაქვს მოასხავდა, მარე ხარ მოიხმარდა. არ ვიცი რამდენად სარგოა, მაგრამ შემცველობა ყოველ შემთხვევაში პალმისეთი არ წერია. ემულგატორები არ წერია, გვიმალავენ, ნუ მოიხმარ, დიდი ხანია უკვე. არა ხან პური. კარგი პური იყიდება, თქო, საბჭოს მოედანზე, თქო, სიტყვით რომ გამოდიოდი. აუ რა პური მაგარი იქნა შევას რო. ამიტომ ავიღე ჩემი ცეხვილი ფქვილი. ისე მივათხლი შეფული. 7 ლარი გადა თუ არ წები. აა გავაკეთებ ახლა ხაშს. დავამჯავებ ჩემს კვილს და იმით გამოვიცხობ ხოლმე პატარა პოროკებს და დღეში ერთ ცალს იმას მივირთმე. არ ვიცი რა მაფია ავოკადო, საერთოდ არ ვარგოდა, მეთქი წავიდა მართო ცალს ნახევარი ყოველ დილას, დილას ვერ საუზმო. გამომდის რომ 18 საათი ასო დავეციო, მაგრამ საღამოში ახოლმე ვერ. ვერა, რომ მიძინება მაშინ მში, არ ვიცი ეს როგორ ხდება. აი, რომ დავწვე. ში არ მაძინებს მში. უცხო პლანეტელს დიდხანს ითქა ქილა. ვიფიქრე რომ მალავო ჩალსოს გიშტები ამ ხალხზე არ ვიცი როგორ ისმის, მაგრამ დევს ქილა იქ მაცურში არ ვინახავ, იმიტომ რომ გემოიცლება ხოლმე. და მგონია რომ არის. ვუცხობ რაღაცას ხაჭოს მაჭკადებს, იმიტომ რომ არ გათავდა. დღეს ვუყიდა საუზმეზე ბულკი. ხოტა გავჭერი ეს ბულკი, ბეტაკიან შოკოლადის კარაქს, რა თქმა უნდა, ცარიელი ქილაიდო. და ეს არის დამხმარე მასალა იმისთვის, რომ უზრუნველყო მოზარდის ჭამა. ანუ სულეს არ უნდა ჭამოს. და ვერ დავამთხვე კარაქი და შოკოლადი ერთად სახში, რომ თვითონ გავაკეთო. ასე. რა ხან ვცდილობ რომ არ მივერთვა რაღაცები და ჩემი თავი შევსყუდო. მე ხომ ტკბილეულის მოყვარული ვარ. ცხობა უფრო გიყვარს თუ ჭამა, რომ მკითხო, ცხობა უფრო მეყვარს, მაგრამ რუა ცხობდა რჩება, მე ხომ უნდა ჭამო? აბა ხომ არ გააფუჭო, ხომ არ გადაყრი? მიტომ ვერ ვიკიდებ ერთი ფაქტორი, რატომაც ვერ ვიკრავ შარვალს. არა, შარვალს ვიკრავ, ოღონდ მე რო ვიხსნი ჩემი ხორცები არის უაწითლებული. ოდნა. ხო, ვიყიდე გერმანული არაქისის კარაქი, ანუ მიწის თხილის კარაქი. ჩვენებურ ენაზე. რამდენჯერაც ვიყიდე და თამაც გააკეთა. რამდენჯერმე და დამიტოვა, სხვადასხვა ძალიან გიმრიო. მიწის თხილის კარაქს ქმნის ჩემი შვილი. ვერ დავამუღამე, მაგრამ ეხა სხვა გზა არ მაქვს. ქია, ჭამე. ეს არის ის, რასაც ძალიან დიდი ხანი ვუყურებდი. გავფესკოთ. აბა ისე როგორ. აბა ისე როგორა. და ვკლავსოთ. ესეც კიდევ ვეტები და ღია მდგომარეობაში მანქანაში ჩავდებ, მიყვარს. ინგრედიენტი, არომატიზატორი, ვანილი, შეინახეთ ბნელგამშრალ ადგილას, ჭიდროთ დახურულ ბოთლში. ისამდე მოუჭირო, რომ დახმარე ძალადაგჭირდეს გახმაშიო. უმჯობესებულია გამოყენებული იქნას ვადამდე. თარიღი იხილეთ ეტიკეტოზე. წლის ნოემბრამდე. წარმოებელი რესურსი სომხეთი. ვანილი შაქრით ყოველთვის ისე ანუ არ მაძლევდა იმგემოს, რაც მე მჭირდებოდა. ხო, სულ ის იყო ჩვენი ნასყიდობა და ეს მატრაკვეცული მოდი შევივლი რამეს ვიყიდი და ჯდა 63 ლარი.
ამის მერე მანქანას კიდევ ორი თვე არ ვრეცხავ, არ ვრეცხ. ხო და ეხლა მოვწესრიგდები რაღაცების გავაკეთებამ ვიდეოს არ გიწვეთ, რომ გაგანებივროთ. ეს ოჩკი იმიტომ ეკეთა, რომ ამ დისტანციაზე მიჭირს ყურება და რაღაცებს ვერ გეჩვენებთ ხოლმე, ისე შვები. შესაბამისად ოჩკი საჭიროა. ნახეთ მე როგორ ფერებში ვწვით და ნახოთ. მაისურის და შარბლის ზოლები ერთფერია, საგიჟეთიდან გამოქცეულს გავარ ზოლებიან მაისურში, თან რაღაც ისეთია, ისეთი წაყრონჭილი, ამოყრონჭილი და თან კიდე მასუქებს, კიდე გასუქებულს, ეს ეკრანი კიდე მასუქებს და ჩემთან იყო ჩემი ბავშვობის მეგობარი, ჩემი ნათლი დედა, ანუ ჩემი ნათლულის დედა, რომელიც არის ჩემი ბაღელი, კლასელი, კურსელი და გქონდა დაახლოებით 7 წლის წყვეტა ან 6-ის. Ну. რაღაც პირობების და გამო. ჩვენ ურთიერთობა არასდროს არ შეგვიწყვეტია, ისე ისე მეყვარს, რა სისულელია, გიშდები ჩემს ნათლულზე. ხო და მევიდა. და რო შემხვდა, მიყურებს. ვაი მე ვარ ხარო ესეთი მსუქანია იქოჩო ხარო. მე მთვარი. საკისებური ეფექტი. პლუს როცა ბრუციანი ხარ, ძალიან ახლოს მიდიხარ და ისედაც არ მაკლია თქო. და 7 წლის მერე გამანებივრა და მიდიხარ, რომ საერთოდ არ შეცვლილ ხარო. მაშინაც ასეთ გრძელ თმას ვატარებდი და გაწეწილი დევეშვი დედაენის პარკთან შევხვდი და ხო, რაღაცა სიახლეები გვაქვს. ეხლა ჩამივარ და სახლი, რომელიც უნდა საღამოცნო. მე უკვე ოცნებაში 3 კილის ამბავის ოცნება როა, ხო ისეთ ოცნებაში ამას ვულაგებ უკვე. და მიყავს ეზო არის, ეზოთია სახლი. იცი რომ შენ ხელაპარაკობთ? მოგინატრები? მოგინატრები? თოლზე რა გიჭირე? მოგინატრები და ჩამოვალ. და გნახავ ხოლმე. მაგრამ შენ ხო ძაღლი ხარ და აქ არ უნდა იჯდე. ეზოში უნდა იარო, ეზოში უნდა იარო, უნდა იყეფო. რამე უნდა გააკეთო? და მე პატარებს ვაუბრებ და გიხარ რომ ძაღლზე პრობლემა არ აქვს და სახლი არის ძალიან იდეალური. იმიც ვიტოვებ რომ საღამოს რო ნახავენ ეზოც მისაღები იქნება. და გავენთოთ თელავში, დევერეკოთ, ეგრევე გომბორზე ვერ გამასწრებს კაცი. ჩემი 12 წლის ძველი და ფახფახებული მანქანი. ისეთი გავქანდე? იქნება უკან აღარ მიხედებოდა. თავარია რომ ძაღლი არ დამჩეს სიხარულისგან. ერთხელ დამჩა ბავშვი ექიმთან წავედი. კიდე თმოგეყვეთ? თავარია მას არ დამორჩეს და ეს ფხიარო ნოტაზე დავამთავრებთ ეს ვიდეო. ზოგადად თავგადასავლებს ძალიან მაგარი ვარ. ხშირად გამომდის ხოლმე რაღაც არაადეკვატური ქმედებები ისეთი, რომელიც აი ჩემშიც კი ჩაბჯირებას იწვევს და არასდროს არ მიწყენს ხოლმე, რომ ვიღაცა იცინის პირიქით. ხარია, რომ ვიღაც ხარიცობს და აღიქფოს, რომ რაღაც გამონაკლისი ვარ რა, ყველაფერი მე მემართება. ანუ თუ სადმე პატარა ქვა ჩამოვარდება მემეცემა, თუ სადმე ვიღაცა შეიძლება ვინმეს დაარტყას, მე უნდა დამარტყას და ასე შემდეგ. ანუ აქ მანქანაზე გულისხმობა, ხელი არის გულისხმობა. ვზდი დავითს. ეს ახლე არის სხვანაირი. სამზარეულოს ფანჯარა იყო კარი. ერთ-ერთი. შუა. სუორია და შუა. განაპირა. მოკლედ, რო ახსნა კარგად. დავითი არის 2 წლის. და ვასმე ხშირად მიცილდებოდა. იმ უშუქობა უდენობა უგაზობაში, აწიეთ ხელი ვინ გამოიარეთ, მოკუჭული ლილა, ალაფრა,
კირა სინკა შუქი რომ მოვიდოდა და ურას თქმას რომ ვერ ვასწრებდით და პლუს ბავშვს დროვდით და ხელით რომ ჭეჭყავდით სარეცხს ის მე თუ ვიყავი არ მახსოვს დედას გეფიცებით და ძალიან პატარა ვიყავი იმისთვის რომ ეს ყველაფერი მეკეთებინა და ხო სამაგიეროდ ამხელა დავითი ვიყავს უკვე ხო და კბილი მეზობლები ჩანთლი შუქზე დალევა ჩქარიტაში ყველგან ეს ხდებოდა მე მგონი იმიტომ რომ მაშინ ინტერნეტი არ იყო ვერ შეხედოდი და შენთვის ვერ გაირთვებოდი გამორიცხული ხანდახან ტუალეტში ხოდადიან დედები რომლებიც დიან ბავშვებს ხო და მეც იმ დედათაგან ვიყავი და შევედი როგორც მოგიყევით ვასმევი იმუნიტეტის წამალს რაღაცას წვეთები რამდენიმე წელი და ჩემთვის წამალი არის წამალი. მე წამის დალევის ძალიან მშინია. ბავშვობიდანვე. ჩემ ბავშვობის ბავშვობიდანვე. იმიტომ რომ იმ წამას თავის დანიშნულება თუ აქვს და ერთს აკეთებს, მეორეს აუცილებლად ნებს თუ ნუ სუ საათებით სუ ესე მიყვარს წამალი. დღემდე. ხო და მოვიყვანეთ ბისო. და თან შემოატრია ბისო. რომელიც ვერ გავაკეთე, ვერ გავტენე სახლიდან, ასე მოყავდა ბისოები და ლეკვები, ზუგოები. და რომ დაიძინებდა, მე გავუშვებდი ხოლმე და ვეუბნებოდი, რომ გამეპარათქო. ხო და საჭირო ოთახიდან დაბრუნებულს არ მეყვარს ეს სიტყვა ტუალეტი, თუ ხდება ტუალეტია, გახდა ასეთი სურათი, რომ ეს ბოთლი გდია ძირს. ატა ჩხავის ბოლხმაზე და დათა გაუცებული უყურებს. ნა, რა მოხდა დედი კოტკო ჩემმა შვილებმა ორივემ ჩემ გადამკიდე. 24 შვილზე რო ბრატრატებ დაახლოებით წლის და სამი თვის ორივე გამართულს ლაპარაკობდა. რა მოხდა თქო? კატას წამალი უნდოდო. ჩამოვაგდეო. ნახევარ კატას დავალევინეო და ნახევარ მედავლიეო. შენ მოგეცეს ხენა, სამწუწ რო აძლევ ბავშვს. მერთმაიც ნახევარ დაალევინა კატას, გაიმედა. თუ სულ თვითონ დალია. ქუჩის ბოლოში ცხოვრობდა ჩვენი პედიატრი. არ ვიცი, 20 წლის ვარ. ნუ ის ხო გავცოფდი. განვრისხდი. ბავშვს ყველაფერს ეტყვი. ორა კაი ბიჭი ხარ კატას რო დაალევინე. მაგრამ იქნებ ყუჩი სამრეცხვა უნდა, ან იქნებ სავადო ყუჩი გადაყვანა უნდა, ან იქნებ რა უნდა. ხო და რომ მივედი ჩემს ექიმთან, აღმოჩნდა რომ ბავშვი არ ყავდა თან. სირბილით. ამოვედი უკან სირბილით, გამომყვა ჩვენი პედიატრი. შემოვედით და ესეთი სურათია და თაეუბნება ბისოს. ბისო, ხო გიჩხარი, არ გავაკეთოთო? თავიდან მე მყუდრო დაიბადა და ეხლა ისეთი მყუდრო ანუ თავის სამყაროა ტიპს ვერ შეძლებ რომ ნერვები მოუშალო. მე ნიკას შემიძლია ნერვები მოუშალო და მანიპულირება შემიძლია და ის ქალური ხრიკების გამოყენება რომ რაღაც გავუღოთო დათაზე არასდროს არაფერი არ ჭირდა იმიტომ რომ თავის თავად ისეთი მშვიდი და სხვა ნატურა იყო. ეძინებოდა წავიდო და თავის ადმე დაედო შეიძლება ჩამოხოულიყო და თავი ისე დაედო ან მანეში დაეძინა. წარმოიდგინეთ მარტოს დიდი ბავშვი მე და მანეში რო ვსვამდი გარედან ბუდობდი ხოლმე ბანანს პლასმასის წყლის დასასხმელით ესეთი ყურიანები ხაც არის მე მგონი და სანამ დათა თავისი პატარა თითებით მოახერხებდა რომ ეს მანეჟი გაერღვია და ის ბანანი აიღო და შეეჭამა მე მთელს ბანანცოს მოვიბაზრებდი ყველაფერს გავაკეთებდი და მოვდიოდი ნიკას მასე ვერ დატოვებდი. სამაშველო, საპატრულო. ცეცხლმაქრი ეკიპაჟები. ვერტფრენები ზემოთ, ყველანი სახლში დამხვდებოდნენ. ანუ ძალიან განსხვავებული შულები ყავს. ხანდახან მიგვერს ხოლმე, რომელიმე ხომ არ აერიათ. ნუ ის უფროს ძალიან მგავს ვერ აერეოდათ და პატარაზე გვაქვს ეჭვი. ხო, მოკლედ მაკვარანცხი და თავ უფრო ბევრს აფუჭებდა და იმართებდა. ვიდრე ნიკოლოზი ოღონდ თავგადასავალა ბავშვი იყო.
ღმერთის მადლით მაშინ გადარჩა ჩვენმა პედიატრმა თქვა რომ არ მისცეო ერთიანად აქვს დალეულიო და დამთავრდა მაშინ ცოტა სხვანაირადაც ფიქრობდნენ პედიატრები ხა არ ვიცი ალბათ კუც გამოურიცხავდნენ მაინც იმიტომ რომ არ იცი რამდენი პრეპარატი დალეკი ბატონო ვიტამინი იყო მაგრამ ვიტამინის ზედოზირება სხვა არსებობს ხო ხო და ასე იყო ამბავი ხუთებით ამ სიცხეში. გემშვიდობებით ცოტა.